გამარჯობა, დღეს ჩვენ ვართ მაცურიზე, ჩემს მეგობარ საბასთან და ჩემ ოპერატორ ცოტნესთან ერთად. ძალიან ბევრი ხალხია უკვე, თან ჩვენ ადრე მოვედით, ერთი საათით ადრე მოვედით, იმდენად ჭკვიანი ადამიანები ვართ ჩვენ რა. სხვა შორის პირობებია რომ მსგავს ივენთზე. მეც ძალიან საინტერესოა. ასევე დიდი მადლობა მაცურის ადმინისტრაციას ჩვენი ამ ივენთზე მოწვევისთვის. მათ ლინკებს ქვემოთ დავტოვებ და თუ დაგაინტერესებთ შეგიძლიათ ნახოთ. ეხა ეკა, ივენთზე ვართ, დიახ, ძალიან ბევრი ხალხია. მოკლედ ეხა წავალ და ხალხს რაღაცებს ვკითხავთ რა, რენდომ ხალხს ვიპოვეთ და რაღაცებს ვკითხავთ. უკაცრავად, თქვენთვის კითხვები სასმელი შეიძლება? კამერაში პრობლემა თუ არ გაქვთ რომ გამოჩნდეთ. გამარჯობა. გამარჯობა. მაცურიზე პირველად ხარ? არა, მე არ ვარ პირველად მაცურიზე. რას განასახიერებ? ჩვენ ვართ ორგანიზაცია Knit Hunger Georgia. ეს არის ასეთი ქოთქი ორგანიზაცია, რომელიც დაფუძნებულია ერთ მანგაზე. და რავი, ისტორია თუ გაინტერესებთ, ჩვენ უბრალოდ ხალხი ვართ, რომელსაც სამუშაო არ გვინდა. ასე. ვარ Respect, respect. მადლობა. მოკლედ, როგორც მომახსენე, შესვლა დაიწყო და ეხლა წავალთ და შევალთ მართლა ივენთზე, იმიტომ რომ ეს უბრალოდ შესასვლელი იყო რა და ბევრ ხალხს ვერ გამოვკითხავთ აქ. ჯობია შევიდეთ და იქ გავაგრძელოთ გამოკითხვები. მოკლედ, საკმაოდ დიდი რიგი აგე ბატონი აკერმანის გვერდზე და რავი, ველოდებით სანამ შეგვიშვებენ, დიახ, კატანით ვიღებ. კატან არ ჩემ მიკროფონი რა. არ დამცინოთ რა, პროსტა რაც მქონდა ის წამოვიღე რა. რაც ვიშოვეთ, ის მოვიტანეთ. სხვა გზა არ გვქონდა. თან თემაში ვჯრებით. ანუ, რა თქმა უნდა კოსტუმები არა გვაქვს, მაგრამ მოვედით კოსპლეით. Yes, მთავარი მე ვარ. რა თქმა უნდა, მთავარი ჩვენ ვართ. ხო, ჩემოვედით როგორც იქნა. აი იქით ნახეთ კიდე რიგია. მაგრამ შემოვედით რა. როგორც იქნა შემოვედით რა, კაია რა. ძალიან ბევრი ხალხი არის, როგორც მიხედავთ. ნახეთ და ძალიან ბევრი დაკავებული ჩანს. ძალიან ბევრი დახლი არის ასევე. მოიყვით აქეთ რა ხდება. ვა, პოკემონის ქარდებს ყიდიან. ხო, ძალიან ბევრი დახლია როგორც ხედავთ, ანიმეები და კი რა, ერთი კომიქსებიც არის თუ მანგები, მე მგონი. წარმოგიდგენთ, რომ ეს არის მიკროფონი და ჩვენ ვართ დიდი ტელევიზია, როგორც მთავარი არხი. ასევე დაგვასმოს რომ მაგათმა გამოადგებად. ძალიან ბევრი დახლია. იმ კატანაზე უარს არ ვიტყოდი იქ როდეს. ნაღდად არ ვიტყოდი. ასევე აქაც იყიდება როგორც თუ ხედავთ. გესმით ვინმეს, რავი, შეგიძლიათ გამოგზავნოთ. ასევე აქაც იყიდება როგორც ხედავთ, ნივთები, დასასმელი კატანა. ხო რა და კაია. კატანები. დეკორაციები, რავი, ისე ქვია. ტელეფონის ქეისებიც არის ანიმე ტიპის, ანიმე ჭიქები არის ასევე, ჭიქები. ხო, ჭიქები. ნუ ძალიან ბევრი არის. კლასიკური რაღაცებია რა. საქართველოში პირველად ვარ ასეთ ივენთზე. ზოგადად გერმანიაში ვიყავი ბოლოს რა. ასეთ ივენთზე რო ვიყავი. მეორე მსოფლიო ომის პერიოდი იყო რა და იქ უფრო მწვანე კოსტუმები უყვარდათ რაღაცა ხელზე თავისებური ნიშნებით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კაი, მოდი აღარ გვინდა მაგაზე ლაპარაკი. ცოტა ძველი ის არის. გამარჯობა. ინტერვიუ შეიძლება? რა პერსონაჟებს განასახიერებთ? მე ვარ კამისატო აიაკა გენშინ იმპაქტიდან. საინტერესოა. დიდი ხანი დაგჭირდათ კოსტუმის გასაგებად? სიამდვილეში გამოწერილია, მაგრამ პარიკის რადგან იშვიათად ვასწავლებ ხოლმე 3-4 საათი. Dedication. ძმა. მეორე პარიკია ჩემ ცხოვრებაში, რომელიც დავასტაილე, ამიტომ. გამოსვლას აპირებთ სცენაზე? არა. მადლობა. ჩვენ გასანახეთ. გამარჯობა. წარელიდან. დიდი ხანი დაგჭირდათ? გამოწერილი cosplay არის ნახევრად და ნახევრად კიდე closed cosplay, იმდენი ხანი ერთი შარვალი მეპოვა, ნახევარი საათი. გამოსვლას აპირებთ სცენაზე? არა, არა. მადლობა. დიდი ხანი დაგჭირდათ cosplay-ის გასაკეთებლად? რამდენიმე მაგას დასჭირდა დიდი ხანი 3D პრინტი, შეგება და ამბები. მეც ვარ 3D პრინტში. Nice man, nice. მეგობარი დამეხმარა და he did most of the work actually. Yeah, ანუ cosplay თვითონ შევიძინე. And I don't remember the site, but something like that. და ეგ მეგობარი დამეხმარა მაგაში. საინტერესოა. ვის განასახიერებ? აა, კაინი, League of Legends-ი, კაინის სკინი, ხარ სულ კაინი. ო, საინტერესოა. Thanks man. Cheers. Cheers. ძალიან მაგარი cosplay აქვს ბევრს რა და მინდა რომ ყველასთან მივიდე, მაგრამ თან მგონია რომ არ მოუნდებათ რა და ცოტა ეგ მითხრება. მაგრამ ნუ სცენაზე გამოდიან და იდეაში არ იქნება ეგ პრობლემა რა. წავედით. ხო, ეს ახალი საათი. We can go band for band, bro. არა, სხვა ჩერექტერშია ეხლა, მაგის გატეხვა არ შეუძლია მაგას. ალფა ჩერექტერში. ალფა ჩერექტერშია ეხლა ეგ. კი, მძიმე აურა ფარმინგი აქვს დაწყებული. კამერის წინ აურა გაფარმა ძმა. რომელ პერსონაჟს განასახიერებ? დიდი ხანი დაგჭირათ კოსტიუმისთვის? სადღაც თვე ალბათ. Oh. Dedication. ნელა, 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 სანამ ვიყიდეთ, სანამ რა, სანამ რა. ე, საინტერესო. რევენი მეგონეთ, აი ეს ციპი რომ არის? თავიდან. ეგ არის. აა, ეგ არის? შეგიძლიათ ხმით მიბაძოთ, მაგრამ მაგას ხმა არა აქვს, მე მგონი. აა. ძალიან ცუდა პერსონაჟია ძალიან. ძალიან. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გათამაშებალს ვაკეთებდი ბილეთის რა და კომენტარები არ დაწერეს გათამაშებალზე რა და ვინც დაწერა კიდე ნაცნობი იყო და არ უნდოდათ და რავი. ძალიან კაი ივენთი გამოვტოვეთ. რომელ პერსონაჟს განასახიერებ? ინსპირაცია გუკი მისგან არის ლუქიზმიდან, მაგრამ პარიკი ვერ ვიშვი. ონიც მიღებია ხო? ონი მასკი. კი. საინტერესო სამი დაფი გაქვს რა გაკეთებული? კი, იქ ვიყიდე დამატებით რო ბარემ შევავსოთ ხო კოსპლეი. დიდი ხანი დაგჭირათ კოსპლეიზე? არც ისე, ეს უმეტესობა მქონდა და ერთი კატანა იყო ძნელი, რო გავაკეთო ეს. კატანები საქართველოში მაგრად ჭირს. რკინისაა თუ? ხის. დავაჯიბროთ. ორიგინალ! იო. მიკროფონი აი ცოცხალია, ცოცხალია. ორი თუ გინდა. ნუ, კი, მიკროფონით არ უნდა იბრძოლ. აა. I only know how to use spears. მადლობა ბრძოლისთვის. მადლობა. გამარჯობა. Hello. რომელ პერსონაჟს განასახიერებ? Cyberpunk-იდან Lucy-ს. საინტერესოა, დიდი ხანი დაგჭირათ cosplay-ზე? დაახლოებით ერთი კვირა, მეტი არა. მაინც ბევრია. მაინც ბევრია. მე მაინც ბევრია, ხო. მე ბოლო ორ საათში ავიღე ეს კატანა და ამიტომ შეგიძლია ანუ როლი ითამაშო. ხო. როლი ითამაშო. რა გავაკეთო? რავი, დაილაპარაკე როგორ Oh my god. მე მგონი რაღაც აუ, რავი, რა გავაკეთო? I don't know. My name is Lucy, okay? So, არა. რო შეგეძლოს პერსონაჟში გაცვლილი შენ რეალურ ცხოვრებას. ვინ პერსონაჟში გავცვლიდი? შენ პერსონაჟში. შენ პერსონაჟში გაცვლიდი? გავცვლიდი? აუ, კი. მარტო იმიტომ რომ Cyberpunk-ის ქალაქი ზემეტად არა, ეგ კი, ეგ კაი, ეგ ზემეტად ლამაზი, მაგრამ თავად რაც გადახდა, მაგას არ მინდა რომ გამოვიარო, მაგრამ მათ ვიცხოვრობდი დიდი სიამოვნებით, კი. მადლობა. დიდი მადლობა. გამარჯობა. გამარჯობათ. რამდენი ხანი აწოდით კოსტიუმს? თვე ნახევრის განმავლობაში გავაკეთე, კარდონით, ნუ ხელით გავაკეთე კოსტიუმი, ნახევრად ნაყიდი არის. ეს უნიფორმა ვიყიდე და დანარჩენი ხელნაკეთი არის. ო, საინტერესოა. რომელი პერსონაჟი? პერსონაჟი, კი, ნუ დადუნილი არ არის, Attack on Titan-იდან character, ერთ-ერთი 캐릭ტერი ვარ, background-ის. ის იარაღები სპიარები იყო, ხო? დაგინახე რო ატარა. კი, Thunder Spear-ები იყო, სამწუხაროდ ერთ-ერთი გატყდა. ო, ცუდია. ცუდი არის. მაგრამ თითოს რამდენი დაჭირდა? რამდენი ხანი? თითოს მე მგონი ერთი კვირა დაჭირდა გაკეთება, ძალიან ბევრი რაღაც მატერიალები გავაკეთე. საინტერესოა. 3D პრინტერზე ფიქრობ რომ შეიტანო ამ ჰობის? კი, 3D პრინტერი ძალიან გამოსადეგარი იქნება სამწუხაროდ არ მქონდა 3D პრინტერის საშუალება და ხელით მომიწია გაკეთება, მაგრამ რა თქმა უნდა 3D პრინტერი დამეხმარება მომავალში. გაცვლილი შენ ცხოვრებას ამ პერსონაჟში? არა. არა, არ მგონია გავცვლიდი. არ გვინდა რომ არ მინდა, არა, არ მინდა. მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. რამდენი ხანი დაგჭირათ კოსტიუმის შექმნა? რამდენი ხანი დამჭირდა და ოთხი დღე შემიკერა მკერავმა. რომელი პერსონაჟია? ეს Spirited Away-ის პერსონაჟია. გინახავთ? კი, ვიცი რა არსებობს ეგ ანიმე. საინტერესო ანიმეა. ნიღაბი თქვენ გააკეთებთ? არა, ნიღაბი შევუკვეთე, მე ნიღბეს გავაკეთებ. მე არ გამიკეთებია არაფერი. ბავშვები ჩამოიყვანა ჩემი უბრალოდ და მე მადლობა. არა, მადლობა. სახე. ავარ. What? ავარ. ვერ გავიცნი. კავაი. კავაი? კავაი, კავაი. საინტერესოა. ეს ნაღდი გაცვლაც გაქვს? რო რამე იყოს შემოგვიტიონ გადარჩევით. აა საინტერესოა. კოსტიუმის შექმნა რამდენი ხანი დაგჭირდა? კაი, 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 მადლობა. ძალიან უწნავი იყო. არ უყვარდა ძირად ლაპარაკი და დავაძალე. გამარჯობა. გამარჯობა. რამდენი ხანი დაგჭირდა კოსტიუმის შეკრა? ამ კოსტიუმის კერვა დავიწყე მაისის ბოლოს, ფებრიკი ყველაფერი შევიძინე, რაც საჭირო იყო და ვკერავდი ალბათ ერთი თვის განმავლობაში. მერე ვაკეთებდი ცოტა კრაფტი. ამასობაში პარიკი და ლინზები ჩამოვიდა და მზად ვიყავი. საინტერესოა, რომელ პერსონაჟს გამოსახიარებთ? ეს არის ჩემ პერსონაჟს ფრირენი. ის არის რაღაც 1000-ზე მეტ წლიანი ჯადოქარი გოგონა არის. ო, საინტერესოა. შენ ცხოვრებაც გაცვლი ამ პერსონაჟის ცხოვრებაში? არა. მადლობა. სხვა შორის საკმაოდ ბევრი სხვა პასუხისმგებლობა ხოლმე. აი, იცი რა შია საქმე არის სიტყვით, კაროჩე ეს რო არ კვდება, უკვდავი რომ არის, ხო? მისი ყველა მეგობარი კვდება და ეს რჩება უკვდავი და მერე წარმოიდგინე რომ მეგობარი გიკვდება ყველა და შენ ისე ხარ, ანუ არ გავცვლიდი არა. ძალიან დეპრესიული. მადლობა. არაფერი. რომელ პერსონაჟს გამოსახიარებთ? მე ვარ ფავერი, ჩემი სახლიდან. ნუ საინტერესო პერსონაჟია ნამდვილად. რამდენი ხანი დაგჭირდა კოსტიუმის შექმნა? რავი, კოსტიუმის შეძენა დიდი ხანი არა, მაგრამ პარიკის შეცვლა იყო ყველაზე რთული წილი. ო, ყველა მაგას ამბობს. ნამდვილად ძალიან რთული რაღაცა. არა უშავს გადავიჭერთ მაგას. რა ხდება? გზი კი გიზის. ერთდება სისტემა. შენ ცხოვრებას გაცვლი ამ პერსონაჟის ცხოვრებაში? იცის მაინც, არა იცის და მაინც კითხულობს. თქვენ რა პერსონაჟს გამოსახიარებთ? მე ვარ მადოკა, ერთ-ერთი ანიმედან არის, მადოკა მაჯიკა პროექტიდან. დიდი ხანი დაგჭირდა კოსპლეის შექმნა? ნუ სხვათა შორის ეგ cosplay ჩემი მეგობრის არის და მეგობრისგან ავიღე cosplay, დიახ. მადლობა. შენ ცხოვრებას გაცვლი პერსონაჟს? მადლობა. კარგი. მადლობა დიდი. ვა, რა საინტერესოა, ანუ უმეტესობა იმენა უღვარწია და ზოგს იმენა პირიქით რა, ლავო აბა ძმა, ზოგს ისეთი ცხოვრება. ან გეზღება, ან გიყვარს ემა. გრანკულს აბა რა, სანამ პოლიცია არ არის, ყველაფერი კანონიერია. დიახ. ნამდვილად. მანამ სანამ დაიწყებთ, ჩვენთან ახალი პროდუქტი შემოვიდა კარტა ტარო. გიპერი ეხა ცოტა დეპრესიაში მყავს, მაგრამ ეგ არა უშავს. მთავარია კასაზე ხო დგას? ამ კარტა ტაროებს ყიდის, თუ რამე. ახალი პროდუქტია. კაი, საინტერესოა. დიდი ხანი დაგჭირდათ კოსტიუმის შექმნა? საკმაოდ არა, ერთი თვე. მეტი არა. აა, ბევრი არა ჩემი აზრით. არ ვიცი, ჩემთვის ბევრია. სანამ წამოვიდოდი, კუდრათი მქონდა ისა, წვერი, თეთრი კუდრით. წვიმა ხო წამოვიდა. გავახაზდავდი ცოტა, ახალგაზრდა გავხდა ოდნავ. არა, კუდრა გამივიდა. მთავარი ხმა. აბა რა. თან ახალგაზრდობაც კაია. ეხ. უფრო მეტი დრო დაგჭა იმის შენი საქმეების. ე, ახალგაზრდა რო იყავი. ცოტა სხვა იყო. შენ ცხოვრებას გაცვლიდი ამ პერსონაჟში? ანუ საერთო არის თუ არა, რაიმე? ანუ გაცვლიდი შენ ცხოვრებას ამ პერსონაჟის ცხოვრებაში. კი, როგორ არა? ო, კრიმინალური ცხოვრება. ო, საინტერესოა. არა, რა. მაღლა არა, ძმა, მაღლა არა. მოდი კრიმინალ ამ მოჭა ეს დატოვა. შავ-თეთრი ფონში იქნება ხო? არა, მოჭა იყოს. კარგი. შენ ღეზაბლა თუ გინდა. კარგი. მადლობა. მადლობა თქვენ. გამარჯობა. გამარჯობა. რომელ პერსონაჟს გამოსახიარებთ? აუ, კარგი შეიძლება. დიდი ხანი დაგჭირდა რომელი? კი, საკმაოდ. ხმალი კოსტიუმია ხო? ბატონო? ხმალი ანუ კოსტიუმია ხო? მთლიანად. ო, საინტერესოა. ანათებს ისინი ამას ერთი თვე ალბათ? ორი კვირა. ორი კვირა? ორი კვირა ამ მთლიანი წავალ თქვენ. ძალიან არა, კოსპლეი ნაყიდი არის ჩემი. არა, ხო, მაგრამ ხმალი მაინც. ვიყიდე პირველი სნეკი აქ. თბილია, ზაფხულია, თბილია. ახალი გამოცხობილებითაა ვიზუალზე. აი ესეთი რაღაცაა შიგნიდან, გავსინჯოთ. ჯემი აქვს შეგნით. ოღონდ რისია არ ვიცი ეს ჯემი. მაგრამ ძალიან გემრიელი რაღაცაა. არა, იმას გავს. კარალიოკი ქვია? მგონი ხო. მაგისგან აი შავი ისინი რო არის რა გამხმარი, კარალიოკი არ არის? მაგას გავს რა. მაგას გავს აი ვიზუალურად ეს რაღაცა და გემოთიც. გარედან არის ჩვეულებრივი პენკეიქები. რავი, გემრიელი რაღაცაა. 10 ლარისთვის 10 ლარისთვის 7 არის 10-დან რა. 10-დან 7. შევდივართ ჰორორ რაღაცაზე მაცურიში რა, ისევ და წავედით. მე რო რამე კატანა მაქვს. მივფხილეთ ექსპონატები. გამო მე მოდი გოგო. მოიცა, მოიცა, მეც მინდა, მეც მინდა, მეც მინდა. ჯერ თქვენ წადით. ორი წუთი, ამოვიღო მე. პლასმასის დანა მაქვს. ხედავ. ვის ხედავ, იქ? ხედავ რო. აი ჯერ მაშინ გაშინდა. ხედავ რო, ხედავ. არა რო, საით ეხლა? არა, იქ იქ და არაფერი არა. ბოლომდე გავიქცე. ვერ ჩააშენებ. არაფერი არა. მე უფრო საშიში ვარ აქ. ყველაზე საშიში ვიჭირდებოდა განიცი. ე რა ვახარ ძმა? ნაღდი ადამიანია თუ რობოტი? მოძრაობს. ე სად რა ვახარ? მოდი აბა ვიბრძო, მოდი ვიბრძო. არა? არა. არა. მზად ვიყავი არა და ომისთვის. ეგა. So? მგონი ეგა. დავაი. ე რა მიბანძე ხო ე? კარის უკან არავინ არ ყავს? ე აქ არ გამოსულა წინაზე. ხედავ რო, ხედავ. ხედავ, ვერ ჩააშენებ. აქ არ გადმოიყავ. საით ეხლა? აა, რა მეშინია. წამო ბიჭო, წამო ბიჭო, ვერაფერი ჩვენ არ წავედი. აა მე მარაო მაქვს. მომეცი. აა მოდი მიკროფონს ხელს ჩავიჭერ მაინც. ო, მოდი, მოდი. მე მგონი. ხლეში არ შეიძლება. დავინახე. მოკლედ, რა თქმა უნდა, GOAT-ი ვარ და ისევ გამოვედი როგორც არაფერი. აა, ვიღაცა შემეხო. ვაფშე არ იყო საშიში. სო ეს იყო მეტი არ შეგეძლოთ? მეტი არ შეგეძლოთ? მაგარი იყო. ფეხზე მოგადებენ. მაქსიმუმ ფეხზე მოგადებენ და ვიღაცები გაგეჩიდება. მე კატანით შევაშინე. არ იყო საშიში რა. აი ის ტიპი რო გამეჩითა, ომი მინდოდა, მაგრამ არაო. არაო, ნუ არ რა ვქნა. აი მაქსიმუმ ის რო სო, ეს იყო. მაქსიმუმ ჩვენ ორი უფრო უელესები ვიყავით ამებით რო ვიყავით ეგ. ხო რა ვი, ხმლით მე უფრო შემეშინდა ჩემი თავის. ხო რა. მოკლედ, შემდეგ წელს უკეთესი მინდა რა. იმედია იქნება. იყო რა ჩვენ არ შევაშინა. დავინახე კარის უკან ვიღაცა იყო და ხედავ ხმალი მაქვს რო თი არა, არა, იქ რო შევედით, ის ტიპი რო იყო. კარი უცებ რო გაიგო. მაგის მერე რო გავედით იქ. აა. კანები რო იყო. აა. მან კარის უკან ვიღაცა დავინახე. ჩვენ არ შევაშინა და შემდეგ ვიღაცები შემოვიდა და ისინი შეაშინა. თავს ესე აკეთებდა. ხმა ქონდა, მაგრამ პროსტა ძალიან ბოხი ხმა ქონდა. აა, საინტერესო კი იყო. ვიდეოში პრობლემა ხო არის რა თქმა უნდა. უფრო შეგაშინია. შენ არ არის პრობლემა, ვიღაცა. არა, პრობლემა. კოსპლეის აკეთებ თუ? კი, კაიზერის კოსპლეი არის Blue Lock-იდან. ვა, საინტერესოა. დიდი ხანი დაგჭირდა? არა. არა. პროსტა ეს იყო მაგარი ძალიან საშინლად გამოიყურებოდა პარიკი და წმის სპრეი გავაძრეთ და ერთი დაახლოებით ერთ საათში უცბად მოვასწორეთ, შემოვსვამეთ. ვა. მაგრამ აუ, ყველას პარიკი ერთ დღეში გავემზადე ამ კოსპლეისათვის, ეხლა ამ სანამ აქ მოვიდოდი, მაქამდე გავემზადე. ვა, საინტერესოა. მე უცებ ხმალი ხუთი ვიყოვე და მაგით წავადი. კიდე რა. მზად ხართ ეგ? წამო. ამის მერე მე ყველაფერს გადავიტან. აბა რა, ესეც საშიში იყო რა. ხო, ისე თეკლეზე არ მithქვამს. ცოტა მერე შემოგვემატა რა, ვიდეოში. ხო, მაგის მერე კარგი ხანი არ გადაგვიღია. ეს კონტენტ კრეატორია დავთაგავ ქვემოთ და ნახეთ რა. მოდი ვიფლექსავთ. ოუ. კაი ბენგერი დაიბრეკა. ჩემი ტრეკი აგდე. ეს გიყვართ One Piece-ი. ოპა, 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 One Piece, One Piece. მშვენიერი. და რამდენმა იცით უტა და უტას სიმღერები? უტა მე ვინ არის? მშვენიერი. ხო და ეხლა შეგისრულებთ უტას ერთი უტა რომელიც ჩემი კურსელი იყო. შეგისრულებენ. Rest in peace. 帰ってしまえ。 მოკლედ არ ვიცი. ძალიან ხმაურიანი კი იყო. ეს რაღაც იაპონური საცმელი ვიყიდეთ, რომელსაც არ გავაძრეთ გახსნის პროცესში რა. ვერც დავამღავეთ, რანაირად გაგვიხსნა. და მერე ისევ გამყიდველმა გაგვიხსნა, მადლობა მართლაც. ძლივს და ხო, მოკლედ. ანუ რაღაცა ამჟავებული გემო აქვს. ამჟავებული სხილის ლიმონადია რა. ცუდი არაა. მაგრამ თან ცუდია. აი ვერ გეტყვით რა, ან მოგეწონება ან შეგისიძება რა, всё ეგ არის. შემოვედით backstage-ზე. ეხა ისევ რამდენიმე ადამიანთან მინდა რომ გავიდე და დაველაპარაკო. თუ მოუნდებათ, რა თქმა უნდა. გამარჯობა, მაცურიზე პირველად ხარ? მეორედ მგონი. ო, მე პირველად. Cosplay-ის დიდი დრო დაჭირდა და რომელ პერსონაჟს ამსახიერებთ? ჩვენ ვართ ავე მუჟიკას მუცუმი და ლიკა. არის ანუ თამაშს აქ და ანიმეც. და ანუ დიდი დრო დაჭირდა კი იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრი აქსესუარია და თან ანუ ცეკვის დადგმა მოგვიწია და რაღაცეები და რეპეტიცია. გამოხვალთ სცენაზე? მეორე ვართ. ო, საინტერესოა. ანუ cosplayer-ებში იქნებით, ხო? კი, ჯგუფ cosplay-ში. საინტერესოა. მადლობა. არაფრის. მივიდეთ სხვებთან. ო, რო ჭამენ მაინც და მაინც იმათ არ დავადგეთ. მაცურიზე პირველად ხარ? კი. კოსტიუმისთვის დიდი ხანი დაგვჭირდა? არა. შარშან ვიყიდე უკვე რაღაცა. აა დიდი ხანია cosplayer-ი ხარ? ბაღიდან. თუ გაქვთ სოციალურ ქსელები შეგიძლიათ თქვათ რა ვიდეოში. Instagram-ზე მაწერია ანსკოს და TikTok-ზე მაწერია Your Real Life მისააბანე. მადლობა. დიდი ხანია cosplayer-ი ხარ? ორი წელი. Cosplay-ისთვის დიდი დრო დაგჭირდათ აი ამის? დაახლოებით ერთი თვე. სცენაზე გამოხვალთ? სოციალური ქსელები გაქვთ? Instagram-ზე მაწერია მაროლა. თქვენ სიცოცხლეს გაცვლით პერსონაჟის ცხოვრებაში. მართლა? ო, ტიპს დავუყრე რა ვი. ძალიან ბევრი უნდა ბიჭი, ანუ ბაჭა. უკაცრავად, ინტერვიუ შეიძლება? დიდი ხანია cosplayer-ი ხარ? არა, მინდა გითხრათ, 2-3 წლის წინ დავიწყე. დიდი ხანია. არა, დიდი ხანი, ჩემს არ არის დიდი ხანი. Cosplay-ს დიდი დრო დაგჭირდათ ამისთვის? ა? Cosplay-ის აღწყობა დიდი დრო დაგჭირდათ აი ამისთვის? აა 50-50. ეს მაგალითად დღეს დიდი გავაკეთე. ო. ეს PVC. მე DIY-ში ვარ დავიწყე. თქვენ ცხოვრებას გაცვლით ამ პერსონაჟის ცხოვრებაში? არა. არ შანსი არა. იქ Demon Slayer-იდან იყო. ტანჯირო ტიპით. ხო, მე უბრალოდ ის არის, დედამისის კლონი ვარ და ხო ხვდები? არ მინდა, მადლობა. მადლობა. რომელ პერსონაჟი ხარ? სტოლასი. დიდი ხანი დაგჭირდათ cosplay-ს? სიმართლე რო გითხრათ, ორი კვირა. იმიტომ რომ უნივერსიტეტში რომ ვსწავლობ, გამოცდების მერე ცოტა დრო მქონდა ხო და ცოტა დრო მქონდა რომ გამეკეთო ყველაფერი. თან DIY-ს არ დიდი დრო სჭირდება? Handmade-ია. Nice, ძალიან კარგი ვიზუალი გაქვს. დიდი მადლობა. სოციალური ქსელები გაქვთ? დიახ. შეიძლება ჩაუთადოთ გავუკეთოთ. ნინპა დაბლა ის ხო და ქოს. Instagram-ზე შეგიძლიათ მომძებნოთ. მადლობა. არაფრის. დიდი ხანი დაგჭირდათ ამ cosplay-ს გასწყობა? არა, წუხელ გავაკეთე. ვა, ძალიან კარგად გამოიყურებ. გამოდიხართ სცენაზე დღეს? კი. საინტერესოა. რომელი პერსონაჟი ხარ? ტომიო ვარ დინდინტოს მანგადან ტომი. არ ვიცი, მაგრამ რა ხარ? ინსტაგრამი მაქვს. გემეჰოტი ქვედატირე ხდ. ლათინური ასე. დიდი ხანია cosplayer-ი ხარ? წელს არის ჩემი პირველი cosplay ჯგუფთან ერთად. საინტერესოა. დიდი ხანი დაგჭირდათ ამ cosplay-ს ასწავლა? ეს ნაყიდია ყველაფერი და ეს გაკეთებულია ჩემი და ესე ერთი დღე ნახევარი დამჭირდა ამის გასაკეთებელი. სხვა წევრებს DIY-ში ძალიან ცოტა დროა მართლა. ძალიან კარგად გამოიყურება. მადლობა. დიდი ხანია cosplayer-ი ხარ? კი, საკმაოდ. ნუ. რომელ პერსონაჟს გამოსახიერებ? ეხლა ვარ Pinkie Pie My Little Pony-დან. მგონი ვიცი. დაახლოებით. ვერცვერი პონი. TikTok. სოციალურ ქსელებზე ხართ? კი. შეიძლება ჩაუთავოთ გავაკეთოთ. ჩემი სახელი თქვა რაც მოწერია. რავი, თურქულში, რავი, არა. არა, მე მოწერია ზონგლი ბაბუ. ცოტა უცნაური სახელია, მაგრამ კარგი ხნის წინ მოვიგონე და ეგ რომ მაწერია აღარ ვიცვლის უკვე და ყველა მაგით მიცნობს. პერსონაჟში გაცვლილი შენ ცხოვრებას? ამ პერსონაჟში კი. რატომაც არა, ძალიან ხალისიანი პერსონაჟია და დიდი სიამოვნებით. მე რაღაცა ერთგვაროვანი საყვარელი. არა, ეხლა მთლიან ცხოვრებას ვერა, მაგრამ ბევრ რამეს გავცვლიდი, რატომაც არა. სახალისო პერსონაჟია და ლამაზია. კი, გავცვლიდი. დასტურები გავცვლიდი. იგი Demon Slayer-ის პერსონაჟი ხო რა. Demon Slayer-ში ნამდვილად არ გავცვლიდი, მადლობა, არა. მოდი მირჩევნია ვიყო ვიდრე დემონი ან რამე ეგეთი. არა, არ საჭირო. დიდი ხანი დაგჭირათ ამ cosplay-ს? იცით როგორი რაღაცა ფესტივალი როგორც კი გავიგე წინა წელს რა ფორმითაც ვიყავი, არ მინდოდა იგივე ფორმით მოსვლა და დავიწყე ძიება პერსონაჟის და რადგანაც ამ პერსონაჟთან ძალიან ახლოს ვარ, ასე რომ ვთქვათ, ანუ პრინციპში ძალიან მიახლოვდება ყველანაირად ხასიათითაც, გადავწყვიტე რომ ეს ფორმა მეყიდა და ამით გამოსულიყავი და თან პირველად გამოვდივარ სცენაზე და საკმაოდ ნერვიულობ. ამ ხალხს რო უყურე, ნელ-ნელა მწვენი ამით რო გამოვედი. არა, ოღონდ არა, stage-ზე არ გავდივარ, უბრალოდ სირცხვილი არა, მაგრამ მედიად გამოვედი. მეშინია მაინც გასვლა ძალიან. თან ბერე ვარ რაღაცეები და რთულია ჩემთვის. Dedication. სცენაზე გადიხართ ისე? სცენაზე გავდივარ. ცოტა შიშით, მაგრამ გავდივარ. იმედია რამე არ ამერევა. ძალიან მეშინია. შემდეგ წელს შეიძლება გამოვიდე რამე cosplay-ით, იმიტომ რომ DIY არ ქნათ მე ზოგადად. და რაღაცებით ვაწყობ რა და ორ წუთს და აი ამ კადრში. ერთი წევ და ზაფხული ძალიან არის ყველაზე რთულია, ხო? არა, იცით როგორ რაღაცა, მე პირველად პირველი cosplay რომ გავაკეთე, პარიკი რომ ამოვიღე, ისე წავაჭერი მე მაგის მერე პარიკისთვის ხელი აღარ გამიდია უკვე და ამაზე რაღაცა უკვე გავაკეთე, რომ შველოდა პარიკს, მაინც როგორც აგზავნი. ზაფხულში რთული იქნება. ძალიან, თან ძალიან სქელია, ყურულები ცალკე და დიდი შრომაა. კი, მადლობა. არაფერი. რომ პერსონაჟს გამოსახულობ? ნახე და გენშინ იმპექტიდან. გენშინ, აუ, გამდენია გენშინიდან. ჯგუფად ხო არ გამოდიხარ? რა? ჯგუფურად ხო არ გამოდიხარ? არა, სამწუხაროდ მარტო. აა, საინტერესო. ჩემი პირველი cosplay-ია და არ მყავდა ბევრი ქართველი მეგობრები და ამიტომაც მარტო მომეწია გამოსვლა. საინტერესოა. დიდი ხანი დაგჭირათ cosplay-ის? რა? დიდი ხანი დაგჭირათ cosplay-ის? აა, მოგზადება, აი, არ ვიცი, ჯერ ვემზადებოდი და ეს გამოწერილი არის, მაგრამ გამზადებას მაინც და მომზადებას სცენისთვის დიდი ხანი მოვიდი მაინც, სადღაც ერთი-ორი კვირა. მადლობა. უფ, მოკლედ მთელი დღე ვიღებთ რა ივენთს და რავი, ძალიან საინტერესოა იდეაში რა. და ტიპებს რო უყურებ იმხელა dedication-ი აქვთ, რომ მომინდა რა, შემდეგ წელს შეიძლება გამოვიდე, ოღონდ რა cosplay-ით აზრზე არ ვარ და მით უმეტეს კიდე რამე ისეთი მინდა რომ არ დამწრე შიგნით, იმიტომ რომ ეხლა რო შემოვხედოთ სახეზე, აი გეგონება რაღაცა სახეზე waterfall-ი მაქვს ან რაღაც მაგნაირი რა. მოკლედ ძალიან მაგარია. Nice. ძალიან კაი თურნამენტია. რავი, შემდეგ წელს მოვიგებ რა. გამარჯობა. რომელ პერსონაჟს ამსახიარებთ დღეს? ვაიპერი Valorant-ის თამაშიდან. საინტერესო პერსონაჟია. დიდი ხანი დაგჭირათ cosplay-ის? ერთი კვირა. ო, ერთი კვირა. საინტერესოა. დიდი ხანია cosplay-ში ხარ? 10 წელი. ო. მაგითო დამჭირდა ერთი კვირა. დღეს ვისაც ვკითხე, ყველაზე მეტი ხანი თქვენ ხართ cosplay-ში. ნუ რამოდენიმე ადამიანი არის, ვინც 10 წელია ვართ, 3 თუ 4. არა ბიჭო, ორი მე გადამიგე. რეალ, რეალ. ბიჭო. This is this time touching right. რეალად ეხება. აქცია გამიკეთილი, თამაშობს, თამაშობს. მადლობა ამ ექსპერიენსისთვის. სცენაზე გამომიგზავნე რა. Can't find him. There's only soup. What do you mean there's only soup? It means there's only soup. Well, then get out of this soup aisle! All right, you don't have to shout at me. There's more soup. What do you mean there's more soup? There's just more soup. Go into the next aisle! There's still soup. Where are you right now? That's soup. What do you mean you're at soup? You! Yo! მორჩა. არა, კი არ მორჩა, ჩვენ მოვრჩით რა, იმიტომ რომ ძალიან დავიღალეთ რა და თან პირველად ვართ.. ხო და რა ვიცი რა. ძალიან მაგარი ივენთი იყო. კიდე მოვალ. მაგრამ იმედია შემდეგში მეც cosplay გავიჩითები, ოღონდ რამე ჯერ სკოლა მინდა და არა რენდომ რაღაცა. და პროსტა აქ competition-ში რო შევხვიდე ისეთ რაღაცები ვქნებ, რომ რა ვიცი. ხო. Bye. Peace. ბაი.